მადლა, მადლა! ის ამულ ეს არის პროგრამა ჩემი პირველი კომპიუტერი, რომელსაც ახორციელებს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო 2011 წლიდან დღემდე. წარმატებით რიგდება ყველა პირველი კლასელისთვის პორტაბელური კომპიუტერი ბუკი. დღეს დავიწყეთ სამცხე-ჯავახეთის რეგიონის დარიგება. ახალციხეში კერძოდ არის 596 პირველი კლასელი. ხვალ უკვე დავარიგებთ ახალქალაქს და ნინოწმინდას. ეს კომპიუტერი განკუთვნილია პირველკლასელებისათვის და შესაბამისად გადაეცემათ სკოლებს და ხვდებით 2017-2018 სასწავლო წელს მომზადებულად ყველა პირველკლასელი მიიღებს უსასყიდლოდ კომპიუტერს.